მემი და მადლობა გითხრათ. გავლილი წლების, წინა წლების პერიოდში უზარმაზარი მხარდაჭერისათვის საპარლამენტო არჩევნებში, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში და ის უდიდესი ნაკოფი, რომელიც ქართული ოცნების მოსვლის დღიდან ჩვენმა მუნიციპალიტეტმა მოიწია, ეს არის ზუსტად თქვენი მხარდაჭერის თავის დროზე სწორად გათვლილი, გადადგმული ნაბიჯების შედეგი და მე ამისთვის განსაკუთრებული მადლობა მინდა გითხრათ. ის უზარმაზარი პროექტები, რომლებიც საქართველოს მასშტაბით ხორციელდება, რომელიც ადიგენის მუნიციპალიტეტში ხორციელდება, ეს არის ზუსტად თქვენი მხარდაჭერის შედეგად მოტანილი და მოპოვებული. ადიგენის რაიონში უამრავი სასიკეთო საქმე გაკეთდა. 42 კოოპერატივი დაფინანსდა, 7 რძის გადამამუშავებელი საწარმო დაფინანსდა და ერთი საწარმო სულ 2 დღის წინ გახსნა სოფლის მეურნეობის მინისტრმა. და მადლობა მას ამ მხარდაჭერისათვის.